თუ დააკვირდებით, სწორედ სხეული არის ის, რისი მეშვეობითაც ჩვენ ვეკონტაქტებით გარემოს. ვსაუბრობთ, ხო? ჩემი სხეული მეხმარება გესაუბროთ. მოვიტანო თქვენამდე ის, რაც არის ჩემს შიგნით. გინდ ჩემს გონებაში, გინდ ჩემს განცდებში, ხო? შინაგან სამყაროში. სწორედ მეტყველება, თუნდაც ჟესტური ენა, აი ჩემი ხელები, თვალები, ტუჩები მეხმარება, რომ თქვენამდე მოვიტანო ის, რაც არის ჩემს შიგნით. ანუ ჩემსა და თქვენ კონტაქტში ძალიან დიდ როლს თამაშობს და პრინციპში გადამწყვეტ როლს თამაშობს სწორედ ჩვენი სხეული, ხო? ამიტომ ჩვენ რეალურად გარე სამყაროს სწორედ სხეულით ვეკონტაქტებით. ვსაუბრობთ, ვეხებით, ვსუნავთ, ხო? ანუ ყნოსვითი შეგრძნებები გვაქვს, სუნს ვგრძნობთ, ვისმენთ, ვმოძრაობთ, ვმოქმედებთ, დავდივართ. ანუ რეალურად გარემოს, გარე სამყაროს, გარემოცვას, სამყაროს ზოგადად და ადამიანებს პირველად რითი აღვიქვამთ? სხეულით. ესე იგი, სხეული ყოფილა ის, რისი მეშვეობითაც აღვიქვამთ სამყაროს და ასევე ერთმანეთს და გარე სამყაროს ვეკონტაქტებით, ხო? შესაბამისად, მიხვდებით ალბათ მარტივად, თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს სხეულს. ასევე, სხეული ყოველთვის იდეალურად გვამცნობს ხოლმე და გვატყობინებს, გახსოვთ, მე ასოციაციაში ვთქვი, რომ ჩემთვის აი სიგნალი, შეტყობინება რაღაცა, აი ამასთან გზავნილთან ასოცირდება სხეული, ხო? როგორც აი ასოციაცია რამომდის თავში. სწორედ ამასთან არის დაკავშირებული ის, რომ რეალურად სწორედ სხეული გვატყობინებს, რა ხდება ჩვენ შიგნით. ანუ შინაგან მოთხოვნილებებს გვატყობინებს სწორედ სხეული. სხვანაირად თქვა, როგორ უნდა გამოხატო, ხო, რა მაქვს ეს ჩემი შინაგანი მოთხოვნილება. შინაგან მოთხოვნილებაში რას გულისხმობ? მაგალითად, აღიარების მოთხოვნილება, ყურადღება რომ მომაქციონ ამის მოთხოვნილება, ხო? თუნდაც ის მოთხოვნილება, რომ თქვა, გაუბრაზდე, გამოვხატო. ეს ყველაფერი რეალურად სხეულებრივი აღძვრის გარეშე, თქვა, აი 100 წელი ვერ მიხვდებოდით, რომ ის რაღაც კონკრეტული ემოციები და განცდები არის ჩვენში. მაგალითად, როდესაც გაბრაზდი და არ გამოიტანე ბრაზი. ბრაზის დროს რა ხდება, ხო? გუჩქარდება გული, გულის თემა, პულსაცია, ხელებიც გვეჭიმება და მთელი სხეული არის მოჭიმული, იმიტომ რომ ეს არის ბრაზის ემოციის რეაქცია სხეულებრივი. რომ აი ეს კონკრეტული სხეულებრივი სიმპტომები ვერაზროს მივხვდებოდით, რომ ეს კონკრეტული რეაქცია, ეს კონკრეტული ემოცია არის ბრაზი. შესაბამისად ძალიან გვეხმარება, ხო, სხეული იმაში, რომ შინაგანი მოთხოვნილებები რა მაქვს, რა მჭირდება იმ კონკრეტულ მომენტში, რისი დანაკლისი მაქვს, აი ამას მაგრძნობინებს ეს ჩემი სხეული და მე თვითონვე მეხმარება, რომ ის კონკრეტული მოთხოვნილებები დავიკმაყოფილო. ხო, ანუ ერთი რომ მოთხოვნილებებს მამჩნევინებს, იმიტომ რომ რა არის ხო მოთხოვნილება, ის რაც რაღაც დანაკლისი, რაღაცა კონკრეტული, რაც მაკლია, მჭირდება და მაკლია, ისი დეფიციტიც მაქვს. მაგალითად, თუ მაქვს ყურადღების დეფიციტი, აი მაქვს ყურადღების დეფიციტი, თუ მაქვს ყვების დეფიციტი. ანუ ეგრევე რა ხდება, სხეულებრივად ვიწყებთ, ხო, შეგრძნებას, რომ შია, სხეული მაწუხებს, რომ შია და სხეული მატყობინებს, ან თუ მაგალითად კონკრეტული ადამიანისგან მჭირდება ის რაღაც ყურადღება, იმ ადამიანის მიმართ გრძნობ რაღაცას, აი მისი დანახვისას მაქვს რაღაც სხეულებრივი აღძრები, ხო? შესაბამისად, სხეული არის იდეალური, ესე ვთქვათ, იდეალური, აი როგორ ვთქვა, რაღაცა არსება, ესე ვთქვათ, იდეალური ტიპი, რომელიც გვაწუდის სწორედ ამ იმპულსებს, ხო? ის რაც არის შინაგანი, შინაგანი მოთხოვნილებებს. ასევე, სწორედ სხეული გვახვედრებს რა უნდა ჩვენგან გარემოს. ხო, აი მაგალითად თუ ვიღაც შენგანი თხოვს თქვა დახმარებას, ხო? ანუ ერთი სიტყვით, რომ არა სხეული, ვერც შინაგან მოთხოვნილებებს ვერ შევამჩნევდით და გამოვხატავდით და ვერც გარეგან მოთხოვნილებებს ვერ გავიგებდით, ვერ დავიჭერდით, აღვიქვამდით, როგორც ვთქვი, ხო, გარემოს ვერ აღვიქვამდით და ძალიან გაგუჭირდებოდა ეს თანაცხოვრება გარემოსთან, ადაპტირება, ადაპტაცია გარემოსთან, ხო? ამიტომ ამის შუალედში ჩვენი და გარემოს შუალედში, ხო? აი ეკატერინე, თქვენ როგორც ახსენით, საზღვარი გარემოსთანო. აი სწორედ ამ საზღვარს გარემოსთან გვიწასებს სხეული. ანუ სხეული არის ის მთავარი, ესე ვთქვათ, რომელიც ნებისმიერ სიგნალს პირველია, ვინც ნებისმიერ სიგნალს იღებს თავის თავზე. მეშინია, რამე წყება შიშის დროს, ხო, სხეულებრივად შეიძლება ავკანკალდე, გავშეშდე, ან პირიქით დავიბნებ რინჯივით და სწორედ სხეული მეუბნება, რომ ეს არის შიში. სწორედ სხეული მეუბნება, რომ ეს არის ბრაზი. სხეული მეუბნება, რომ ეს არის რაღაცა ჩაკერული ბლოკი. და ამიტომ ყოველთვის,
როცა აი თერაპიაში ადამიანი პირველად მოდის, ხო, შენთან თქვა სესიაზე, ან არ ვიცი ჯგუფური თერაპია არ აქვს მნიშვნელობა. აი ყოველთვის ჯერ არის სხეული და სხეულებრივი შეგრძნებები და აქედან იწყება. ანუ საწყისი ყოველთვის როგორ ითი უნდა ემუშაო საკუთარ პაციენტს იქნება თუ კლიენტს, რა არის? ჯერ სხეულებრივი შეგრძნებები. ექიმთანაც კი რომ მიდიხარ პირველად რას გეკითხება? რა არის შენი სიმპტომები? და სიმპტომი უკვე სხეულებრივად გამოხატული სიგნალია, ხვდებით? სიმპტომი უკვე გამოხატულია. და სწორედ სიმპტომები გვეხმარება, ხო, შემდგომ რომ დიაგნოზები დაისვას სამედიცინო სფეროში ან ფსიქიატრიაში, და სწორედ სიმპტომები გვეხმარება ფსიქოლოგიაში, რომ მივხვდეთ სად წავიდეთ, რა მიმართულებით ვემუშაოთ იმ კონკრეტულ ადამიანს და რა არის ის კონკრეტული პრობლემა, რაზეც უნდა ვემუშაოთ. ამიტომ საწყისი ყოველთვის არის სხეული, ანუ პირველი ეტაპი არის სხეული და სწორედ სხეულიდან ხდება დანარჩენ საკითხებზე გასვლა და დანარჩენ საკითხებზე მუშაობა. ამიტომ ესე ვთქვათ, რომ ნებისმიერი სიგნალის პირველი მიმღები გახლავთ სწორედ სხეული. გარდა ამისა, რას აკეთებს სხეული, ხო? სხეული გვიცავს, სხეული გვაფრთხილებს, როდესაც არის რაიმე საფრთხე გარემოში, ხო? აი მაგალითად ელემენტარულს გეტყვით, რა, როდესაც აი რაღაცა ცხელს ვადებთ, ხელს რა ხდება? ანუ ეგრევე გწვავს, ხო, კანს და სხეული გეუბნება, რომ რაღაც ცუდია, ეგ რაღაც შენთვის საშიშია და გაეცალე. ასევე სწორედ სხეული გვეხმარება იმაში, რომ მაგალითად თუ რაიმე შეგეშინება, გაიქცე და აი როგორ დაყვება შენი სხეული, ხო? აი ზოგიერთი შეშდება, მაგალითად ზოგს ძალიან სწრაფი რეაქცია აქვს რაღაც გარკვეულ სტრესს გარემოებებზე, ხო? ხო, და ამიტომ აი ჩათვალეთ, რომ როცა რამე საფრთხე გვემუქრება, როცა რაღაც დისკომფორტია ჩვენთვის, სწორედ სხეულია ის, ვინც გვეუბნება, გვატყობინებს და ვისი მეშვეობითაც ვიგებთ, რომ იქ რაღაც საფრთხეა და რაღაცა ხდება, ხო? რაღაცა დამცველობითი ფუნქცია ერთვება ეგრევე. აი ყველაზე უკეთესად ალბათ ეს როგორ თქვა, ეს პრაქტიკული მაგალითი ახსნის, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითი არის ძალიან ძიმე, უსიამოვნო და ცუდი, ნეგატიური, მაინც ყველაზე იდეალურად სხეული როგორ გვიცავს, აი ზუსტად ეს აღწერს ახლა მე რასაც ვიტყვი, ხო? Ну, რა თქმა უნდა, თუ ფსიქიკამ თვითონ არ მისცა, ხო, ბრძანება, ესე ვთქვათ, სხეული თვითონ უბრალოდ ხორცი იქნება და ფიზიკურად თვითონ ვერაფერს ვერ გააკეთებს, იმიტომ რომ თავი იმპულსებს, ხო, ну, გონე ვიდან და ფსიქიკიდან იღებს, ხო, ეს ჩვენი სხეული და ნახეთ, აი მაგალითად, როდესაც ადამიანი არის ძალადობის მსხვერპლი, ხო, ადამიანის გონებას სხეულს აქვს ფუნქცია გაშეშდეს, გაიყინოს და აღარ იგრძნოს. ანუ როდესაც ხდება მსხვერპლი, რომ ის არის ძალადობის მსხვერპლი და თვითონ პროცესში ვერაფერს ვერ აკეთებს, ის შეშდება, იყინება და ხდება რა, იცით, რომ გონება თითქოს წყვეტს კონტაქტ სხეულთან და ვეღარ ვგრძნობ. მე როგორც მსხვერპლი ვეღარ ვგრძნობ ძალადობის პროცესს, იმიტომ რომ ნახეთ, როგორი სხეული თვითონ ფსიქიკასთან თანხვედრაში რამხელა დაცვით ფუნქციას, როგორ თქვა, ქმნის იმ მომენტში, რომ ადამიანი თუ იმ კონკრეტულ ამ საშინელ მომენტში, აი ენით აღუწერელ საშინელ მომენტში, თუ ვერ ჩველის თავის თავს და ვერ გარბის, ვერაფერს ვერ იფიქრებს, ალტერნატივა არ აქვს გაქცევის, მაშინ ამ შემთხვევაში აი სხეული და ფსიქიკა გონება მოელაპარაკებენ ერთმანეთში და ადამიანი ვერ გრძნობს იმ მომენტში, ანუ შეშდება რა, ჩათვალეთ, რომ მომენტალურად იყინება, კვდება იმ მომენტში და მხოლოდ შემდგომში აუდგება აი ეს რაღაცა მდგომარეობა, ხო, რა და როგორ. ასევე იგივე ძალიან საინტერესოა ფსიქიკის და სხეულის კონტაქტი, როდესაც არის გარდაცვალება, ხო, აი ახლობელი ადამიანის გარდაცვალების შემთხვევაში, აი მაგალითად როცა მოულოდნელია გარდაცვალება, ზოგს აქვს ხოლმე როგორი პირდაპირ ისტერიკა, ხო, აი ტირილი, წივილი, კივილი და პირდაპირ თვით გამოხატვა და უმეტესობას ესეთ დროს რა ემართება, იცით, შოკი, რო პირიქით იყინება, ხო, თითქოს სხეული არც ჭამაგინდა, არც სმა, კარგავს სხეულებრივ შეგრძნებებს, სიცივეს, სიცხეს. ეს არის თავდაცვა. სხეული და ფსიქიკა გიცავს იმისგან, რომ შენ არ გაგიჟდე, იმიტომ რომ იმ კონკრეტულ მომენტში, იმ კონკრეტულ ძალიან მწარე და საშინელ რეალობას ვერ იღებ და სწორედ ამიტომ გეხმარება, რომ შენ გაშეშდე, გაიყინო, არ იგრძნო და მხოლოდ როცა იქნები რესურსული, მხოლოდ როცა იქნები ამისთვის მზად, მაშინ ჩაგერთოს ისევე სხეულებრივ შეგრძნებები და ამიტომ ხვდებით, ხო, რამდენად როგორ რა დონეზე გვიცავს და როგორ ხმარება ფსიქიკას სწორედ სხეული და ფსიქიკას სწორედ სხეულის დახმარებით გვეხმარება და გვიცავს გავსითემებისგან და ეს ყველაფერი როდის აღდგება, ხო? აი გლოვის პერიოდი როდის იწყება, როცა
ასე თუ ისე უკვე იძულებული ხარ მიიღო ის რეალობა რაც გაქვს და უკვე ნელ-ნელა იწყება ამ ყველაფრის აღდგენა და ფუნქციონირებადი ხდება ისევ ადამიანი და იქიდან იწყება ის გლოვა რეალურად თავიდან და თავიდან მოდის და მოდის ხო ის ტირილი და ეს ყველაფერი თქვათ რაც თავის ძროზე უნდა გაელო ადამიანს მერე-მერე ან მოგვიანებით გადის ამ ყველაფერს ხო იმიტომ რომ მოგვიანებით უფრო აქვს როგორც ჩანს ფსიქიკამ ჩათვალა რომ აი იმ მოგვიანებით უფრო ექნება ადამიანს იმ ასე ვთქვათ რესურსები, რომ ეს ყველაფერი უკვე ნელ-ნელა შეგუოს ამ ყველაფერს, გაიაზროს, გაანალიზოს, მიიღოს, ნუ და ასე შემდეგ. ამიტომ ხვდებით ხო, რომ რეალურად სხეული არის სხეული ძალიან ადეკვატურად რეაგირებს სხვადასხვა გამღიზიანებელზე და ეს გამღიზიანებელი ალბათ დამეთანხმებით რომ იმ რაოდენობით არის ძალიან ბევრია. ამიტომ სხეული რეალურად ძალიან კარგ საქმეს გვიკეთებს და რომ არა ის მაშინ ჩათვალით რომ არც ვიარსებებდით ეგერთი, მეორე ვერ ვიკონტაქტებდით ერთმანეთთან, არ გვექნებოდა კონტაქტი გარე სამყაროსთან, ვერ გავაგებინებდით ჩვენს მოთხოვნილებებს სამყაროს და გარე მოცვას და მათგანაც აბსოლუტურად ვერ აღვიქوامდით მათ რასურთ, რასურთ ჩვენგან თქვათ ჩვენ ირგვლივ ყოფ ადამიანებს ან რასურს კონკრეტულად გარემოს ჩვენგან. ამიტომ შევთანხმდეთ რომ სხეული ყოფილა ძალიან მნიშვნელოვანი ტიპი. ეხლა მოდით დავსვათ ესეთი კითხვა რომ როგორ გვაწოდის ხო ეს რისი მეშვეობით და რა მექანიზმით გვაწვდის სხეული გარკვეული სახის შეტყობინებებს ინფორმაციას, ხო? სხეული ყოველთვის გვეკონტაქტება შეგრძნებებით, ემოციებით, განცდებით. აი შეგრძნებები და განცდებია სწორედ ის, რითიც გვეკონტაქტება და ცდილობს რომ სიგნალი გამოგვეგზავნოს სხეულმა.